ახლა თქვა? Ხან და ეხვეტები, ნუ დადიხართ რა ხე თვალი მეჭრება ზაქრო, მეშლება ხელი ყურადღება გადმოდის. ეხვეტები როსტოვ, შენ იცი ხოლმე ხან და ხან დღაილი და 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 გარი. მოკლედ ჩინური ერთი წუთი როსტოვ გეხვეწები, ას ჯერ მყავხარ გაფრთხილებული ნუ. Nu la parate, Fabio, toți cei ce m-am lisez mai tata de ce m-o smat pe care i-am hot. Da, Sanger, da, il, da, il, da, il. Ade, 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 vinga, că te pese. Mă ghirce, da, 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 ubrune, ti se tribu și da, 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 tu, la apci, spui, am, am, aprunțul liber. Hovel, trebuie să cer, ta, fi treaba, trebuie să-mi spui, să-mi spui, să-mi spui, იმინა აფრუნთული ვარ. ვაი ვეღარ ხედავ მზეს. ჩემო თავო ჩემო თავო ბედი არ გიფთო რა არის ესა ვერ გკითხულობ და და. არ ვიცი ეს სიმღერა და. თავო ჩემო ბედი. ხო აი თავო ჩემო რო ეს უკვე მეცნო. მანო ხელებ ზემოთ როგორ ხდა? ებიზნებ მხოლოდ წაგიმღერო. თეთრისიდან ფიფქის ნაცვლად დირექტორის ვიო თავიდან. თავიდან ნაწავე რა ცუდა წავიგდერე. თეთრისიდან ფიფქის ნაცვლად თავი რა არის? ქენი წარმომავლობის კაც 20 რჩეული ქალვაჟი და 200 წყვილი ხარკარამი კაბე ხარკამერი. ქენი წარმომავლობის კაც ბატონ დავით 20 რჩეული ქალვაჟი და 200 წყვილი იმდენი ფულია გადახდილი ამ მატარებელში რომ გვირაბს თუ ნამუსი აქვს უნდა მოდუნდეს. ვამი ფუჭე შუტკა ჩემი. მე ვიცი როგორ მიმიღებს ბიძო. ვერ დამიჭერენ. მუსიკა წკიტო. მაგნოლია სუმღერის ადამიანი. ბიძო შენ კი არა. უი, SMS-ი მომივიდა. იმერულა თუ კი ხარ, გურავთა ხარ აბრაზი. თავი და მოუხეხებელი კაცი. ოღონდ ადექი და აი ეს გაიკეთე აქეთ. ის იქიდა უნდა მოვიდეს, ასე უნდა შემოგიოს და აქ უნდა დაგაზო. დიდი ბაილს მექნება ყოველი შემთხვევისათვის. ო, აღარადო საერთოდ ფიქციკათ მოგევლინები, უნდა ჩაგიკრა მუჭაში. ისეთი აკვალი. So ai vaso da me mart. Kore mitu is ris imralio. Tsneva gese mat mokhas. Modi, natsebo. Italet. Ra udro dros momixnes. Socialuri dazgheva. Socialuri arakite isat. Როგორ დამოკიდებულება გაქვთ კრიტიკული იუმორის მიმართ? ახლა ჩვენ გადაცემას უყურებთ ხოლმე ალბათ. დიდი მადლობა გადაცემის რეჟისორს. გრძელდება ჩვენი გადაცემა და თქვენს წინაშეა ცეცხლოვანი კვარტეტი 4 როდრიგო.